salmebi, trevandeli ce-mi gadețeme stumare, gahlot, medicinist, medicinist, bata, doctori, pediatri, calbatoni, inga, mamu ceșuli, calbatoni, inga, muge salmebi, da, mahure, da, sakve, vetuirom, gaundinare, ce-mi stumri, dan, albat mihitrom, ce-mi drez, zalia, nișnu, van, temaze, unde vi s-au proteste, gahlot, baușovi, mati, jam, teluba, picroprom, trevandeli ce-mi gadețeme, da, interesef, ce-mi smahure, pas. Mogesalmebit, da. Mogesalmebit. Parem droru ar da vkargot, pir da pir, sakmes sheudget da davitsqot saubari. Rodidan unda daitsqos bavshvi jamtelobaze zrunva. Mogexenebt, bavshvi jamtelobaze zrunva, uko musvat qopnis periodidan iqeba. Ეს არის რა თქმა უნდა პირველ რიგში ორსულ ქალზე ზრუნვა, რომელიც ატარებს იმ პატარას, რომელსგანაც ჩვენ შემდგომში უკვე უნდა მივიღოთ ჩვენი ჯანმრთელი პოპულაციის ნაწილი, მისი შემადგენელი ნაწილი. ორსული ქალის კვებიდან ორსულმა ქალმა უნდა შეეცადოს, რომ მისი კვება იკვებებოდეს ჯანმრთელად, ჯანსაღად, ჯანსაღი პროდუქტებით, არ მიიღოს მედიკამენტები, არ ინერვიულოს, არ იდოს თავი ზედმეტ სტრესებს. ბავშვი დაბადებიდანვე უნდა კვებოს უკვე, რა თქმა უნდა, დედის რძით, იმიტომ რომ ლაქტაცია ალაქტაცია ზრუნვა, რა თქმა უნდა, ეს თითოეული ქალის მოვალეობაა და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ აუცილებლად ექნება ქალს რძე, თუ ის ამაზე იზრუნებს და თუ ის ამას მოინდომებს. გაწყობა თუ ექნება, ხო? თუ მას ექნება, რა თქმა უნდა, გაწყობა. ქავატონო, ნიგა, კიდევ რამე დაიცეთ, ბარემ თემას რო არ გავცდეთ ძალიან. მე ჩემი დამოკიდებულებაც მინდა თქვენ გაგიზიაროთ და აბა ეგებ ჩვენ ერთი მოსაზრება გაგვაჩნდეს შეიძლება. მე ვფიქრობ, რომ ორსული ქალის შემთხვევაში აი ბავშვზე ზრუნვა ორსულობიდან კი არა, ხომ არ არის უმჯობესი მანამდე დაიწყოს მშობელმა ზრუნვა მომავალმა მშობელმა, რომელსაც დაგეგმილი აქვს თუნდაც ქორწინება, თუნდაც ბავშვის გაჩენა, რომ მან თავისი ჯანმრთელობა სანამ ჩაისახება ბავშვი დედის ორგანიზმში, ხო, მანამდე მოიწეს რიგოს თავის ჯანმრთელობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქალბატონი და მამაკაციც ასევე ძალიან ბევრი სხვადასხვა პრობლემებით ჯანმრთელობასთან დაკავშირებული არიან დაავადებულები და იცით რა, ეს უფრო მეტად წარმოჩინდება ხოლმე ორსულობის პერიოდში, მაპროვოცირებელია ერთგვარად ორსულობა და აი მაშინ იწყებს უკვე დედა ზრუნვას თავის ჯანმრთელობაზე. რა სიტყვით ამას, ეს სტრუქტურა რომ დავნერგოთ ქალბატონო, ასე გეთანხმებით აბსოლუტურად, იმიტომ რომ ამაზე ზრუნვა მართლა დიდი ხნით ადრე უნდა დაიწყოს და ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესი, ჯანსაღი კვება, დატვირთვა სპორტით, თავიდან არიდება ბევრი ისეთი ფაქტორის, რამაც შეიძლება უკვე გამოიწვიოს ორსულობის პერიოდში არასასურველი შედეგები. ამაზე ზრუნვა უნდა ძალიან ადრეული ასაკიდან დავიწყოთ და თუ ჩვენ ზოგადად ამას ღრმად შევფიქრდებით, საერთოდ საჭიროა ადამიანმა იცხოვროს ჯანსაღი წესით. კი ბატონო, მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს ჩვენი მაყურებლების ძალიან დიდი ნაწილი იქნებიან ბებიები. ბებიები, რომლებმაც უკვე დედობის პერიოდი გაიარეს, მათ ძალიან დიდი გამოცდილება აქვთ, მათ გადახედეს იმ განვლილ პერიოდს და აღმოაჩინეს, რომ ძალიან ბევრ შეცდომას უშვებდნენ, თუნდაც კვების თვალსაზრისით სხვას რომ თავი დავანებოთ, და ცდილობენ, რომ იგივე შეცდომები არ გაიმეორონ თავიანთ შვილიშვილებთან მიმართებაში და გარდა ამისა, იცით, მეცნიერება წინ მიდის ჩვენი ცოდნაც უფრო ფართოვდება და იყო ძალიან ბევრი რაღაცის რაღაცას ბევრ რაღაცას გადავხედეთ და აღმოჩნდა, რომ თუ ადრე რაღაცა დაუშვათ მკისებით ფორმაში მოგვეწოდებოდა, რომ აი მხოლოდ ასე უნდა უკვებოთ ბავშვი, დროთა განმავლობაში ეს დამოკიდებულება შეიცვალა და მოდით დავიწყოთ ახლა სულ თავიდან, მოდით დედის რძიდან დავიწყოთ. რამდენად მნიშვნელოვანია ის და რამდენად უნდა იყოს მომავალი დედა ორიენტირებული იმაზე, რომ სწორედ ძუძუთი კვებოს ბუნებრივ კვებაზე ყავდეს შვილი. და კიდევ ერთი რაღაც მინდა ხა უკვე ჩვენს ხელისუფლებას თხოვო, ვისთხოვო, არ ვიცი, რომ როგორც კი დედა გააჩენს შვილს და თუ ის არის მოსამსახურე, უკვე მისი
გონება მიმართულია იქითკენ, რომ რაც შეიძლება სწრაფა ჩამოიცილოს თავისი შვილი ბუნებრივი კვებიდან გადაიყვანოს ხელოვნურ კვებაზე, იმიტომ რომ გაიქცეს სამსახურში, არ დაკარგოს სამსახური და ეს საშეშროებაა, რა თქმა უნდა, დღეს სამსახურის დაკარგვა. Და ეგებ მე არ ვიცი მართალი კითხრათ, როგორ არის, 6 თვემდე არ შეიძლება, რომ ფასიანი დეკრეტული შვებულება ქონდეთ, რომ აი ეს არის ფიქრო პრევენცია, რომ ჩვენ ჯანსაღი, ჯანმრთელი შთამომავლობა ყავდეს და მომავალი და არ არის რომ დავშოთ ახლა თუ კი ბავშვი დაბადებიდანვე არასწორად იკვებება, მერე უკვე ამის გამოსწორება ცოტა ძნელია და გაცილებით უფრო დიდი სახსრები ხარჯება, დიდი თანხები ხარჯება ამაზე. რას ფიქრობთ? რა თქმა უნდა, მოგახსენებთ, ძუძუთი კვება ეს არის ერთადერთი უალტერნატივო კვება, ყველაზე უფრო ბალანსირებული კვება, რომელსაც რომლის მიმართ განწყობას დედას უკვე ძალიან ადრეული პერიოდიდან უნდა ქონდეს პოტენციურად მომზადებულ დედას, დედობისთვის მომზადებულ ქალბატონს. და აქედან გამომდინარე, ის უნდა ეცადოს და უნდა ქონდეს განწყობა, ხშირად უნდა იფიქროს ამაზე, ენდორფინულად უნდა მოემზადოს ამისათვის, რომ უნდა იყოს დედა და ბავშვს უნდა აჭამოს რძე ვინეიდან. ქალის რძე უალტერნატივოა. მას ვერც ერთი სხვა საკვები ვერ შეცვლის. როგორც არ უნდა წინ წავიდეს კვების ტექნოლოგიები, ჯერ არ გამოგონებულა ამაზე უფრო კარგი საკვები, რომელიც შეიცავს ზუსტად იმ ოდენობით, იმ ძირითად ინგრედიენტებს, როგორიც არის ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები, კალორიები, რომელსაც დედის რძე შეიცავს და რომელიც ასეთი გაფილტრული, გამზადებული იმუნური სისტემის გარკვეული ფაქტორებით გადადის უკვე ბავშვის ორგანიზმში და ბავშვს უქმნის იმის შანსს, რომ მას ჰქონდეს ჯანსაღი ცხოვრება. ამიტომ თუ ქალს აქვს რძე, სასურველია ერთ წლამდე ასაკამდე, დამატებაც კი არ მისცეს ბავშვს ერთი წლის განმავლობაში, აჭამოს რძე და ამით იქნება ბედნიერი ბავშვიც და დედაც, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ბევრი დაავადებები ქალის ორგანიზმში, ისეთი როგორც არის ჰიპერესტროგენემია, თუნდაც არა დაავადება, არამედ ჰიპერესტროგენემიის ფაქტორი, ამ დროს დაქვრივია, რომელმაც შეიძლება დაავადებაში გამოიწვიოს მასტოპათიები, ქალის ორგანიზმის სხვადასხვა დაავადებები, ქალური დაავადებები, თუნდაც სიმსივნური, იმიტომ რომ ყველა მასტოპათიური დაავადება შეიძლება იყოს შანსი იმისათვის, რომ განვითარდეს სიმსივნური დაავადება, ხო? ხოლო ბავშვისთვის ეს არის არამხოლოდ საკვები, ის არის ფსიქოლოგიური ფაქტორი. დედასთან ურთიერთობის ერთ-ერთი საშუალება და სხვათა შორის ქალბატონ ასმად ხშირად ხდება ხოლმე ასე, რომ დედები, აი განსაკუთრებით პირველი თვის განმავლობაში, ჩივიან იმას, რომ ბავშვი ძალიან ხშირად ითხოვს საჭმელს და ამიტომ მოდით დავამატოთ ხელოვნური კვება. მას ეს არ ყოფნის. ჩემთვის პედიატრისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს ბავშვის წონას, წონაში მატებას და თუ ეს ხდება მის ფსიქომოტორულ განვითარებას ბავშვისას და თუ ეს პროცესი ნორმალურად მიმდინარეობს, ესე იგი ბავშვისთვის სრულიად საკმარისია დედის რძე და თუ ის ხშირად ითხოვს ამას, მას უნდა დაიბრუნოს ის მუცხატყოფნის პერიოდის მეხსიერებაში მყოფი თვითონ მუცხატყოფნის პერიოდი, როდესაც დედასთან ახლოს იყო. ეს მოდა დედის გულისცემა, ეს მოდა დედის სუნი და ეს ყველაფერი მას აბედნიერებდა და სწორედ ამიტომ ხშირად გამოვტყდები, რომ ცდებით ხშირად ექიმებით და ამასობაში ვამატებთ ხოლმე ხელოვნურ საკვებს და ეს რა თქმა უნდა არასწორია, იმიტომ რომ ხელოვნური საკვების მიღების შემდეგ შესაძლოა ბავშვმა შეამციროს უკვე ძუძუთი კვების რაოდენობა, აღარ მოინდომოს ძუძუთი კვება, იმიტომ რომ ხშირად ამ ტექნოლოგიებით დამზადებული ხელოვნური კვების ნარევები შეიძლება უფრო გემრიელი აღმოჩნდეს, მაგრამ თუ საჭიროება მოიტანა, თუ ეს მაინც და მაინც აუცილებელია ხელოვნური კვების დროსაც, დედა უნდა დაიცვას ის წესი, რომ მას ბოთლი ქონდეს ჩახუტებული, მიხუტებული გულთან და ბავშვიც ისეთ პოზაში ყავდეს, რომ თითქოს ბუნებრივ კვებას ღებულობს ბავშვი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბავშვს ამ შემთხვევაში აკავშირებს მიჯაჭულობის რეაქცია დედასთან. დიახ, თემას ისევ რომ არ გავცდეთ და რძის გარშემო ვიტრიალოთ, ადრე იყო მიღებული ის, რომ აი დაუშვათ, თუ დედას რძე არ ქონდა, ძროხის რძეს აძლევდნენ. მადლობა ღმერთს, რომ ხა დღესდღეობით უკვე სხვანაირი მიდგომა ამასთან დაკავშირებით და ძროხის რძე ჩანაცვლებული არის, დაუშვათ, იმ ადაპტირებული საკვები პროდუქტები საკვებით, რომელსაც ბავშვს აძლევენ. მაგრამ ამას თავი დავანებო, ძალიან ბევრს დღესაც ვერ გაუგია, რომ ძროხის რძე ეს არ არის ბავშვისთვის მისაღები პროდუქტი, ვინაიდან ის არის ხბოებისთვის, რადგან ხბო თავის კუნთურ მასას და ძვლოვან სისტემას ძალიან სწრაფად ავითარებს, ამიტომ მას ძალიან მაღალი კონცენტრაცია სჭირდება ცილების და სწორედ ის ცილები არის ძროხის რძეში და ბავშვის ორგანიზმი ასეთი მაღალი კონცენტრაციის ცილებს ვერ უმკლავდება და
ისიც მინდა მაყურებას უთხრა, რომ ადრე ასეთი დამოკიდებულება იყო ცილების მიმართ, რომ ის თირკმელებიდან გამოიდევნებოდა, მაგრამ დღეს უკვე შემდეგმა კვლევებმა ცხადყო, რომ ზედმეტი ცილები ორგანიზმიდან არ გამოიდევნება, ასე დიდი რაოდენობით ის რჩება უჯრედებში და ძალიან ბევრი დაავადების სათავე გამხდარა, მაგალითად ისეთი როგორც ნუშურა ჯირკვლების ანთება, გლანდებს როგორც ეძახიან ადენოიდები, ალერგია, ფილტვების ანთება. ამიტომ არც ერთი დაავადება, აი ესე უცბად გავიღვიძეთ და რაღაც თოვლივით თავზე დაგვეცა, არ ხდება. ჩვენ ამ დაავადებების წარმოშობას, განვითარებას ხელს უწყობთ სწორედ იმ არასწორი კვებით, რაც ძალიან ბევრ ადამიანს გონია, რომ ძალიან ბევრ დედას, მშობელს გონია, რომ სწორედ კვებას თავიშვილს და ამ დროს ძალიან დიდ შეცდომებს უშვებს. მაგრამ კარგით, აი ამ რძეს რომ თავი დავანებოთ, მე მინდა პირდაპირ ფაფებზე გადავიდე. რატომ არის, რომ პედიატრებში თუნდაც არ მოვერიდები ამ თემას, აზრთა სხვადასხვაობაა ფაფების რძესთან ერთად მიღებასთან დაკავშირებით. რატომ არის გარკვეული ნაწილი პედიატრებისა რძიან ფაფებს ურჩევენ და ნაწილი პედიატრებისა დაუშვათ ხოლო წყალზე დამზადებულს? მე მაგალითად აქვე გეტყვით, რომ ხოლო და ხოლო წყალზე დამზადებული ფაფების მომხრე ვარ, ვინაიდან ბრძანეთ და ჩემ აზრს მოგახსენებთ. მოგახსენებთ, ქალბატონო ასმათ, ფაფები როგორც წესი გამოიყენება უკვე თუ ბავშვხალურ კვებაზეა, ფაფებს ვიწყებთ 4 თვის ასაკიდან და რა თქმა უნდა, მეც გეთახმებით აბსოლუტურად, მეც ვამჯობინებ წყალზე დამზადებულ ფაფებს, იმიტომ რომ 21 საუკუნეში ვცხოვრობ, ალერგიზაციის ეპოქა, მითუმეტეს ძროხის რძეზე დამზადებული ფაფა კატეგორიულად არ შეიძლება, იმიტომ რომ ძროხის რძე შეიცავს ცილას, კაზეინს, რომელიც ძალიან რთულად მოინელება და ხშირად ვეუბნები ხოლმე მშობლებს, როდესაც მისვამი კითხვას, რატომ არა ძროხის რძე მიიღეთ თქვენ თვითონ ძროხის რძე და ნახავთ როგორი დისკომფორტი შეგეწყვება. რა თქმა უნდა, კუჭმაჭის ტრაქტის, თუნდაც მეტეორიზმის თვალსაზრისით, გაზების დაგროვება, რომელიც ბავშვებს საშინელ დისკომფორტს უქმნის და ის ურთულესი ცილა, კაზეინი, რომელიც ძალიან რთულად მუშავდება, რომელსაც პრინციპში ტრანსფორმირება ჭირდება და უნდა მივიღოთ სხვა სახით, რომ ბავშვისთვის მარტივად მოსანელებელი იყოს. და ფაფების რძესთან ერთად მიცემა, რძიანი ფაფების მიცემა უფრო ართულებს თვითონ აი ამ საკვების სტრუქტურას, ის რთულად შეწოვადი ხდება, რთულად მოსანელებელი ხდება, რთულად შეწოვადი ხდება და ხშირ შემთხვევაში იძლევა ალერგიულ რეაქციებს. უკანასკნელ თავი დავანებოთ, ქალბატონო ინგა, ყველაფერს გასინგირებულობანებას ხშირად, რომელიც გააჩნია თვითონ ბურღულს. ბურღულს გააჩნია ერთია, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ბურღულეულში ძალიან დიდი რაოდენობით მინერალური მარილები არის და მათ შორის განსაკუთრებული ადგილი უჭირავს რკინას. და ყველა მშობელმა უნდა იცოდეს, ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს, არა მშობელმა, ნებისმიერმა ადამიანმა, ნებისმიერი ასაკისა, როდესაც ის იღებს ფაფას, არა რძით, არამედ წყალზე. რატომ? იმიტომ რომ რძე კალცი გამოდევნის, ანუ ანტაგონისტია რკინის და ამიტომ რკინის შეწოვა აღარ ხდება. რისი გულისთვისაც ჩვენ დავუშვათ ბურღულეულს ვიღებთ, რომ ის მინერალური მარილები, რაც მასში არის ორგანული, იმ სახით მივაწოდოთ ჩვენს ორგანიზმს, მართალია მინერალური მარილები იმ რაოდენობით არ საჭიროება ჩვენ ორგანიზმს როგორც ვიტამინები, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანია ის და ისე ძნელად ხდება აი ამ ბუნებრივი მინერალური მარილების მიღება ყოველდღიურად, ანუ ჩვენ ვერ ვახერხებთ ასე ბალანს სირებულ კვებას, რომ იმასაც რომ ხელი შეუშალოთ, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ამოჯდებით ხოლმე. ეხლა მე დღეს მაგალითად მინდა ქალბატონო ინგა გითხრათ, რომ რადგან ბურღულეული ვახსენე, მე გადავწყვიტე, რომ დღეს გავაკეთო ციციბურის ორ ნაირი კერძი, ციციბურის სახეობადია. და რატომ? იმიტომ რომ ძალიან ხშირად მოხმარებადია ეს ციციბური. ძალიან. ყველას გონია, რომ რადგან ციციბურა არის სასარგებლო, რადგან მასში არის მინერალური მარილები, რადგან მასში არის რკინა, ამიტომ მას აქვს მხოლოდ და მხოლოდ დაადებითი თვისებები და არავინ არ აქცევს ყურადღებას, რომ არა მარტო ციციბურას, არამედ ნებისმიერ პროდუქტს აქვს ორი მხარე, აქვს ჩვენება, აქვს უკუჩვენება, აქვს რაღაც უნდა იქნეს დაცული ზომიერება და უნდა ვიცოდეთ იმ კონკრეტული საკვების სწორად მომზადება, რომ აი სწორედ ის ფერმენტაცია, აი ეს ქიმიზმი არ დაირღვეს და ჩვენ ორგანიზმი ვაწოდოთ ის. ეხლა რა გავაკეთებ? წინასწარ დავალბე ციციბურა. მთელი ღამე. ძალიან მარტივი გონიათ ხოლმე ციციბურის მომზადება, როდესაც ჩემთან პაციენტები მოდიან, აი მე ციციბურას ვიღებ, თითქმის ყოველდღე ვიღებ ციციბურას და იცით რა, ისეთი სიამაყით მეუბნებიან, რომ ელოდებიან, რომ მე როდის დავუკრავ და როდის ვეტყვი, რომ ყოჩახ რა კარგი გოგო ხარ. არა.
Da, mi-e bine, rugura, că te vezi, ce buras, rumai, ce buras, da, scheschali, da, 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 civiți ale, tundat aici, am văzut ese. Modit, zâli aruar, chiar da, văzut ce crebis. Tundat ce cam am văzut, odet că văzut am că, oprit vasă cine nu e os. Ai, da, ușa terti ce cam am văzut ce ce pura, ha? Gavreț chet cărgat, sânam gavreț chet, mânam de odna vunda mochalva. Ai zâli an odna vrom, ai scasc des, odna gavicot scasc, doms zâli an arunda mochalos, arunda tachtes cancerogenul nivtiere ba arunda. Odna. Gemune bătrete. Gemune băt, magram ai cancerogen. Tisuna scasc des, auzile blada mochalos. Mere gavreț chet, da, iam erti cas davas chet, orna chevar. Cica civ cals, da ima xoret, cici bura sunt, auzile blat civi cali. Mi chem schem de gadece me fsi, auzile blat ge sau prevet, burgule uze, rumesat, squashem trovași, cheli cali unda, da imaze uko squa gadece me fsi ge sau prevet. Teli hamis ganma vubași, unda davt ovo te sam cali, da dilas nahaut, roguri gapue bulie, cici bura șec ovili ax cali, heli aruna vahot, arcuna dauna tot cali, arcuna gadeu arotictura me dacciat, da. Vadgat, neltsesqze, tavdakhurushi, neltsesqze, usatuot, usatuot da, zalian dabal tsesqze, tsqlis chashrobamde unda kharsh. Da ra unda gavaketot mere, amas nelela mogiqvebit. Me khla ubralot davadgav tsitsiburas, romelits me gachvenet de khas, kves. Me es uqe khame. Kavatuno inga, es uqe davalbe. Ai dilas, diah, es uqe aris gaghivebuli, me mivighe aseti. Ai nefet, ai seti marțule pe mivire, absolut urat. Tip cum îți șeți ovilii acțali, dar rogori ca puebulia. Deci, fata șerit ca supa moharșos. Ca supa moharșos, dar amitom, rapat rude să-ți moi harșe, va da dit han s-ar șirte pe moharșoa. Ist havi, s-a sarge plot fi sebe, și ei n-ar șurte, zrat cum am da. E hame, ori kvavi maps, dar ori veste altă, imper ori spada spana eric, erziuna ca va tu amerte, te-ai zburi sanda, am asupra și ca va zelut, ca va zelut, inca ce? Saubari. Muklet, kavatone inga, gavagzelot saubari, ce-i buris dadebiti tu seba, olamici, stitkmis, rom is didi raudenobit mineralul marileps sheitsavs, rom anemiebis dros arachoeulebrivi produktia, tundats imito rom didi raudenobit rkinas sheitsavs, magram, ekha rashvebit, qovel dghe ce-i buris miqveba ar sheitsleba. Is aghizianebs. Națlaveps, lorțovan garsaghizianebs, aghagzneps națlaveps da toxiuri naghvelis gamomushavebas uțqobs khels. Anu ra unda vknat amitom თავი ავარიდოთ ციციბურის მიღებას, არა, ჩვენ ის კვირაში ორჯერ სრულებით საკმარისია და ეს ის ოდენობა, ანუ ის ბალანსირებული კვების ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია, რომ თქვენ ციციბურა კვირაში ორჯერ მიიღოთ და თქვენ უკვე გეცოდინებათ, რომ სწორი კვების რეჟიმის თუნდაც ერთი აგური თქვენ ცხოვრებაში, თქვენს კვებაში დადეთ. Მოკლედ, რძის გარეშე, მაგრამ შაქრით თუ უშაქროთ, რა დამოკიდებულება გაქვთ შაქართან მიმართებაში? ეთის რა მე მაინც თვლი რომ სასურველია ბავშვი თავიდანვე მივაჩვიოთ უშაქროთ კვებას. Არ არის სასურველი დიდი რაოდენობის შაქრის გამოყენება, თუმცა ამის გარეშე შეუძლებელია. Შაქარს მაინც ვიყენებთ პედიატრები, რა თქმა უნდა, თავიდან სიროფის სახით, მაგრამ ძალიან მცირე დამატებით, მხოლოდ მჟავე პროდუქტებზე. Და თუ პროდუქტი თვითონ არის ტკბილი, არავითარ შემთხვევაში შაქრის დამატებას მშობელს არ ვუსურვებ, იმიტომ რომ ბავშვი არ შეეჩვიოს ტკბილ პროდუქტს, რადგანაც ამის შემდეგ უკვე ძალიან რთულად ხდება ბავშვის გადაყვანა თუნდაც ბოსტნეულის სუპებზე, ბოსტნეულის ფაფებზე და შედარებით უფრო არატკბილ პროდუქტს ბავშვი რთულად ღებულობს. Იმის გარდა რომ, რა თქმა უნდა, შაქარს ძალიან ბევრი მავნე თვისებები აქვს ორგანიზმისთვის, ის არის მარილთან ერთად მას თეთრ სიკვდილსაც უწოდებენ. Მით უმეტეს ჩვენ არ ვიცით დღეს როგორი შაქარია ჩვენთან გაყიდვაში. Ძალიან ხშირად ხმარობთ ხოლმე და ვამბობთ რომ ვიხმაროთ ყავისფერი შაქარი ეგრეთ წოდებული, მაგრამ სიმართლე გითხრათ, მე ცოტა ეჭვმეპარება იმაში თუ როგორი შაქარია დღეს ჩვენთან ქართულ ბაზარზე. აქედან გამომდინარე მე მირჩევნია რომ თვითონ საკვები იყოს ბუნებრივად კბილი.
გეთანხმებით, თავეტონენ გარო ბუნებრივად იყოს კბილი, მაგრამ ერთი პატარა ჩემი დამოკიდებულება, არა მარტო ჩემი დამოკიდებულება, არამედ მეცნიერების კვლევების შედეგად დადებული მონაცემებია, რომელსაც მე ნამდვილად ვეთანხმები და რომელიც მე თვითონ მქონდა, ეცეთ აი ესეთი განწყობა ყოველთვის და ასეთი შეხედულება და მე გამიხარდა რომ მეცნიერულად ეს დასაბუთებულია, რომ მჟავე პროდუქტთან არაფრით არ შეიძლება კბილის შერევა, ანუ მჟავე, იმიტომ რომ იქ აბსოლუტურად იღებება ქიმიზმი, კუჭის წვენის მჟავიანობა, ანუ მჟავე ტუტიანობა, ეს წონასწორობა იღებება და მივიღებ ძალიან ზემჟავე რეაქციას, ამიტომ სიროპებით მე არასოდეს მჟავე პროდუქტს არა, ჩვენ უფრო ფაფას რა თქმა უნდა, მაგრამ მჟავე პროდუქტში ჩვენ შეგვიძლია და რეკომენდაციას ვაძლევთ მშობელს, რომ მაინც იქნებ რაღაცა წვენი უფრო, აი დავუშვათ ალუბლის წვენი. Მეცნიერები გვეუბნებიან, რომ ძემჟავა პროდუქტები არის ის განსაკუთრებული პროდუქტები, რომელიც აბსოლუტურად დამოუკიდებლად უნდა იქნეს მიღებული ყოველგვარი დანამატების გარეშე, თუნდაც ორცხობილების, თუნდაც ბურგულეულის, თუნდაც ხილის და თუნდაც რაღაც სიროპების გარეშე. გეთანხმებით, მაგრამ ჩვენ პატარა კაპრიზულ პაციენტებში ყოველთვის ესე ვერდება. როგორც მივაჩვევთ, ბავშვი როგორც კი გაჩდება, ძალიან თქვენ პედიატრი ვცადებით, მაგრამ როგორც კი გაჩდებიან იმ წუთასვე პატარა ბავშვები მოყავთ ჩემთან და ვიწყებთ უკვე დედასთან ერთად თავიდანვე გემოვნების რეცეპტორების დაყენებას. ანუ თუ დედამ უკვე დაუშვა შეცდომა და მისი გემოვნების რეცეპტორი უკვე შეცვალათ კბილისკენ და აი ამ არასწორად მამაში აბსოლუტურად გეთანხმებით. თავიდანვე უნდა იქნეს თავიდანვე უნდა იყოს მიჩეულება. მიჩეული ბავშვი და ასეთ შემთხვევაში შემდგომში იგივე ხაჭოში, იგივე მაწონში ოდნავით კბილიც რომ გაერიოს ბავშვი იმას აღარ მიიღებს. იმიტომ რომ მისი გემოვნების რეცეპტორები უკვე არის მიჩეული იმას და გააპროტესტებს. ამიტომ თავიდანვე უნდა იცოდნენ რომ ჩვენ ბავშვმა კი არ გვატაროს ასე ყელსაბამით როგორც იტყვიან თოკით გვატაროს თავის შკუაზე, არამედ ჩვენ თავიდანვე უნდა დავაყენოთ საკითხი ისე რომ სწორი ყובה სწორედ ის არის რომ მივაჩვიოთ ბავშვი. ეხლა ითუმეტეს ჩვენ საუკუნეში ხავთან ასმად გაგაცოტენებ, როდესაც უკვე ვლაპარაკობთ ჰიპერაქტიურ ბავშვზე და ყველა მშობლის ჩივილი არის ის რომ მისი ბავშვი არის ჰიპერაქტიური. აი შესწავლილია მაგალითად მეცნიერულად დადგენილია რომ ჰიპერაქტიურ ბავშვი 75% შემთხვევაში გლიკოზის მეტაბოლიზმის რღვევას აქვს ადგილი და მის ცვალებადობას აქვს ადგილი. აქედან გამომდინარე, ჩვენ მაინც უნდა შევეცადოთ, რომ ჰიპერაქტიურ ბავშვებს ნაკლებად მიიცეთ, განსაკუთრებით ნაკლებად ნახშირწყლები, განსაკუთრებით ნაკლებად მიიცეთ კოფეინის შემცველი პროდუქტები, განსაკუთრებით ნაკლებად თეობრომიდის შემცველი პროდუქტები, რომლებიც ბავშვის აგზნებას იწყებს განსაკუთრებით საღამო საათებში, იმიტომ რომ ბევრი ჩივილი მშობლის, რომელიც უკავშირდება ბავშვის უძილობას, დარღვეულ ღამეს, უძილობის გამო როდესაც ბავშვი ჭირვეულობს, ხშირად იღვიძებს, რთულად იძინებს, დაკავშირებულია სწორედ ნახშირწყლების და აი კოფეინის პროდუქტების, როდესაც საღამოს უკვე ხელდამშვენებულები, მშობლები, ბებიები, ბაბუები, ოჯახის წევრები მოდიან, სახლის სტუმარი რომ მოდის და ბავშვს ახემსებს შოკოლადით, მაგალითად. ანუ დიდი რაოდენობით. მიმართოთ ქაბატონო ინკა სტუმრებს, მიმართოთ რომ თუკი თქვენ ისეთ ოჯახში მიბრძანდებით, სადაც არიან პატარა ბავშვები, უმჯობესია ესია ხილით დაიმშვენოთ ხელი და მიბძანდეთ და არავით არ შემთხვევაში არც საკონდიტრო ნაწარმით, იმიტომ რომ საკონდიტრო ნაწარმს ძალიან ბევრი უკუჩვენება აქვს ბავშვების ჯანმრთელობაზე და ნუ მივაჩვევთ მithumete სამწლამდე ბავშვებისათვის საერთოდ არ არის საჭირო. დიახ, არანაირად არ შეიძლება კატეგორიულად არც საკონდიტრო ნაწარმი, არც შაქარი, მაგრამ ეხა მე გარდა იმისა რომ ეს ჩვენ ამ თემებს შევეხეთ, კიდევ ეხლა ერთი თემა გამახსოვრებით ჩიფსები და ასეთი პროდუქტები, რომლითაც ხშირად ჩვენ თვითონ ვანებივრებთ ბავშვებს. იმიტომ რომ ეს ხშირად მინახავს, ხშირად ყოფილი ვარ მომსწრე, განსაკუთრებით უკვე იმ ასაკში, როდესაც ბავშვი მშობლებთან ერთად თვითონ მიდის პროდუქტის საყიდლა, თვითონაც არის ამის მონაწილე და ხედავს ჩვენს თაროებზე, მარკეტების თაროებზე მრავალ სხვადასხვა ფერის ვიზუალურად ულამაზეს პაკეტებს, შეფუთვებს და თვითონ ვეყიდულობს ამას, თვითონ დაირჩეს, ამაზე მშობელი ვარს არ ეუბნება და რას წარმოადგენს ჩიფსი, ეს ყველა უკვე კარგად იცის, მე მგონი ამას ახსნაც არ ჭირდება. ის ხშირად გონიათ რომ მზადდება კარტოფილისგან, ნამდვილად არ მზადდება კარტოფილისგან, ის კარტოფილის ფქვილისგან მრავალჯერადი მოხმარების ზეთში, რომელიც არის კარცინოგენი, შეიცავს მხოლოდ ნახშირწყლებს, შეიცავს მხოლოდ ცხიმს, არავითარ ვიტამინებს და არავითარ ორგანიზმისთვის სასარგებლო ნივთიერებებს, აი სწორედ ამას უნდა ავარიდოთ ბავშვი უბრალოდ.
Da, rad savarie, șeițas, natriumis, natriumis, glutamat, romelicit, ce-i smichueva, romelicit, ce-i smichueva, asta storet, aicit, rai, narcotic, zedamot, idebuli, bașu, saidan, ukuit, aset, argucia și caisarta. Hvela nairat, hrăsuț, hopnen, da, am drus bașu. Ucoi muzurili, muzardi băușii, aris răgaz midrekeli narcotice bise. Da, mi s-a putut zoli ucoi băușii. Băușii aris tundat cis gazianii sasmele bise, tabili gazianii sasmele bise, romesat ase partot reclamire băsucete benda. Am dulabit, ce mi-chuevas? Mi-chuevas, ce ți-ai simit oromașii, regar cu uli raudenobit, aris narcotice. Ucoi are marto cal natriumis glutamati, are mit pirda pir narcotici, narcoticoli nictierebis garco, uli minimaluri doza, romelicit, ce mi chuevas, da, ai storit asetic, ai bine, hteba, amis esari sapuzueli, mi s-a rotcu în baș, zalian perit sudi, ce ai vechi anul halif de bahome. Și rad mire ca acum, șoble vedem eu nevenu. Ai, ești trei, ca ce în baș, zalian și rad siv de ban, mudien eu nevenu, zalian și rad siv de ban, dar acaba că toi simunuri sistema rogor au mahlo. Egev, șel cu alot, itua, da, asept quad. Rogor șeu narciunot, baș, is arsebuli imunuri sistema romli, ta ci dai ba de ca tu ragați gasa cu trebu patologia asta naragua, sa mai martla, timus ta narari, seti patologia, timus is romartla, baș, is imunuri sistema camusuli am scobridan. Danarceni, adamiani, bavșu, ibadeba, absoluturat, jamteli, da, ăla misi organul funcționează, ise, zalien struhofili, ori saris, instrumente, adamiani, sunt organismi, da, cven aise, neulila, arasori, cu ebit cam ucos, bavșu, sunt organismi, sunt obrite, da, merit, eba, rogor, ahvat, ginut, imunuri sistem. Sănesc. Mugah se nevede sam tocharat, am azi zalien, xirat, vitrept holme, medicamente, zalien, xirat, absolut, uradara, soria, uite, ro, baus, rogur, avu maglot imunuri sistema, baus, gerara, uștia, mugali, vebul imunuri sistema, baus, absum, holdom, hold, rahat, carkeul, elemente, bi, romelic, cvenunda, gavavuiot, mugah, organizatoria, organizatoria, restaunda, da, ai, storat, iskitvat, akvevit, uram, șoble, xirat, soamen, kitvat, radom, avadov, cemișvili, cemișvili, avadov, xirat, da, mi și susții cartele are scăile, are vitor și întoarce. Și vreau tot, hahis lorți omanze, tot scuris lorți omanze, hdeba pirveli șehoedera, imunoprezentatorii, ugere de bis, de gamunț ove, bis romle, bis organism și șeicem, ne, nu viruse, bi bacterie, bi, dar ați cum au da im șehoedri sa adgâlze, se adăți sine cu tebian, lorți omanis, barieri sa ați lua hebadea, i că hdeba mati șehoedra, i că hdeba ați cum au da lorți omanis șeșupeba, lorți omanis hiperemia, hiperplazia, se tot gadideba, șescheleba, de azi șemde. Anu, esarari susții cartele, esarari supravo ce xodri s-a adgili, romeli ce mgom și xodzal imunitet, stadzgeres, magram, ჩვენ განსაკუთრებით ხელი უნდა შეუწყოთ ბავშვის იმუნური სტატუსის გაძლიერებას, ჩამოყალიბება გაძლიერებას სწორი კვებით. ბავშვის მენიუში აუცილებლად უნდა კონდეს. Ალბათ ქალწნი ასმათი ამაზე შემდგომ უკეთესად იტყვის, მაგრამ უსათოდ უნდა კონდეს ბავშვს ბურღული, უსათოდ უნდა კონდეს ხორცი, რომელიც არის ასიმილაციის მასალა, ვიტამინები ხილის და ბოსტნეულის სახით, ეს შეიძლება იყოს და უშოთ ბოსტნეულის სუპი, შეიძლება ცოცხალი ვიტამინები, რომელიც ბავშვს მიეწოდება ხილის და ბოსტნეულის სახით, რძემჟავა, ბაქტერიების შემცველი რძემჟავა პროდუქტები და თუნდაც თუ ბავშვს და ამის გარეშე ბავშვს ვერ დავტოვებ, ბავშვს აუცილებლად ჭირდება რაღაცა, რასაც ითხოვს დღის განმავლობაში და შეიძლება ის განსაკუთრებით tu ca urițele izem o tăsă că bău șoabi s-a tuiz. Tăcăbil șeliba, s-a și mumză de muri. Icneba ești pecenia tu, keksi, tu răgăță schva producti, kremiz gărășe. Șeliba odnavț ava chemsut aseti producti tăs. Anu, ești zogjir auțile bile hteba mărți unet imitoro bău șoabi amas categoriul la ditxove. Ditxove s-a amas zogadi supra, rog s-a suprazi răgăță da. Bău șoabi amas upure ben, da esrom argădevdez bău șoabi tuiz. Akrazalul hilia. Raulii Hili Gemrielias principit, arda iți scos bașma mocmede bamis, ciumat muparva, ciumat gemus gasinjo, ciumat și bile dozire bule, celim țire de zmiuat. Irti ragat sa ma cu sa tkmele, gite, mi-u picru prom, ucea și ele erte na zeunda sa obrotes, olet arme ud genelia, te da mirt mevdes da mama, dilidan sa ramon de șemț or cartofi, sta șul sunt hrarom armirtua, te da dilidan sa ramon de șemț or cartofi, dilidan sa ramon de mirt mevdes sa conditro product, snați arps, da șul se obnebodes armii. როდესაც ჩვენ გვაქვს ჩვენ ვართ სახში, ბებიებს უყვართ ძალიან წახალისება შვილიშვილების სწორედ ამ ნამცხრებით. Აი აქ არის მთავარი, თუ შეიძლება ითქვას, რომ ბაბუებსაც ქალბატონ ასმართი ბატონო, ბებია ბაბუებს, იმიტომ რომ რაღაცნაირად გაახარონ თავიანთი შვილიშვილები და საერთოდ არ ფიქრობენ იმაზე, რომ აი აქედან ისინი საფუძველს უყრიან თავიანთი შვილების და შვილიშ
შვილების ჯანმრთელობის რგბებას და თუ ეს ძალიან ისეთ ხაზგასმით ეწოდინებათ ასე დროს უკვე თავიანთ ასეთ ემოციებს და თავიანთ განწყობას გვერდზე გადადებენ და იზრუნებენ თავიანთ შვილიშვილებს და თუნდაც თავიანთ შვილების ჯანმრთელობაზე და ისეთ ეს ნამცხვარი ნამდვილად არ არის სასარგებლო მასში არაფერი არ არის აბსოლუტურად იმისთვის რაც ბავშვის და განვითარებისათვის მაგრამ გემოვნებით ის რომ ბავშვი ჭირდება რაღაც გარკვეული სახის ორგანული ტკბილები აი სწორედ იმის ნიმუში გვიდევს ჩვენ აქ აი არის ჩირი რომელშიაც არ არის ცხიმები რომელშიაც არ არის ქოლესტერინი რომელშიაც არ არის ცილები და ის არის მართალია მაღალკალორიულია მაგრამ ეს კალორიების რაოდენობა არ არის რამდენი უნდა შეჭამოს ბავშვმა ჩირი ხო და როდესაც ბავშვს ექნება უკვე წინასწარ განწყობა სწორი კვებისადმი და ის შეგუებული იქნება ასეთი სახის კბილის მიღებას იმიტომ რომ ჩვენ გემოვნების რეცეპტორებს ყველაფრით უნდა ვაკმაყოფილებდეთ და ჩვენს ორგანიზმს ყველაფერი სჭირდება ოღონდ უნდა განვასხვაოთ ორგანული შაქრები არაორგანულისაგან და აი სწორედ ის ჩვევები რომ აი რაღაცნაირად ალადები გაუკეთოთ დაუშვათ ხო ეს უკვე ჩვევაა და ჩვევაში გადასდის ბავშვს და მას ურჩევნია აი ის ალადი მიიღოს რომელსაც დაუშვათ ზემოდან შაქარი აქვს მოყრილი ვიდრე მიიღოს კარგი წვნიანი ბოსტნეული ან რაღაც სხვა სასარგებლო პროდუქტი ამიტომ თავიდანვე როგორც მეაჩვევთ თუ არ გაანებირებთ ამით მაგრამ თუ 1000 ერთხელ ბავშვი უკვე სხვაგან სახში არც უნდა კეთდებოდეს თუ სხვაგან წახვედით სტუმრად ან თქვენთან იშვიათად მოვიდა სტუმარი ასეთ შემთხვევაში ერთჯერადად მიღებული საკვები და რომც გასინჯოს იცით შეიძლება არც მოეწონოს უკვე იმიტომ რომ საერთო სუფრაზე ამას მიჩვეული არ არის ოჯახში მიჩვეული ამ იმას და რაც თავარია ვინც არის მისთვის ეტალონი დედა და мама ამას არ მიირთმევენ ხშირად ეს არის აუცილებელი იცით რა აქვე მინდა ვთქვა ქალბატონებს მათ როდესაც ხშირად ოჯახში საუბარია დიეტებზე კატეგორიული აკრძალვა აქვს დედას დაუშვათ სახლში ხორცის არ შეიძლება მოხარშული ხორცი მე ამას არ შევჭამ არავითარ შემთხვევაში მე დიეტაზე ვარ აი განსაკუთრებით მოზარდი გოგონები და განსაკუთრებით მოზარდიც არა ეს არის სასკოლო ასაკი და წინა სასკოლო ასაკის ბავშვები რომლებიც ბაძავენ დედას ძალიან ხშირად იწყებენ თვითონაც ასე ყვებას და მე მაგალითად შემოხვედრია ბეიბი ანორექსიები აი როდესაც ბავშვები არ ჭამენ ამას იმიტომ რომ ბაძავენ დედას და მე მინდა დედებს თხოვო და მოუწოდ რომ იქნებდა ამ თემებზე საუბარი ბავშვებთან ქალბატონო ინგა რა კარგ თემას შეეხეთ მე შეიძლებოდა დღევანდელი გადაცემა ისე დამესრულები და ჯერ დასრულებამდე კიდევ დიდი დრო გვაქვს მაგრამ საერთოდ სიტყვა დიეტას არ შევხებოდი იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ძალიან მოვაბეზრე ჩვენს მაყურებელს თავისუფ დიეტებზე საუბრით მე ერთ რაღაცას ვეტყვიხე მაყურებელს რომ აი თქვენ როგორ ბზანეთ რომ აი ეს დედა იძახის რომ დიეტაზე ვარ და ხორცს არ შევჭამ ძალიან დიდი ბოდიში აი ეს არ არის დიეტა ეს არის ძალისმიერი მეთოდი ეს არის ორგანიზმის ნგრევა ეს არის ის უცოდინარობა რომელსაც თქვენ საუბარში ავლენთ რომელსაც თქვენ თქვენს ორგანიზმთან დამოკიდებულებაში ავლენთ ეს არ არის დიეტა და ძალიან ბევრი ცნობადი სახისგან გამიგია რომ იცით რა არის რომ ისეთ დიეტაზე ვარ ახლა ისეთ კაცზე რომ მე ახლა შეიძლება აქ წავიქცე უკაცრავად ეს დიეტა არ არის სასიკვდილო დიეტა არის სწორი კვება მაგრამ ვაი დიეტოლოგებმა ეს ერთი თემა ვაი იმ ინტერნეტმა სადაც აბსოლუტურად გაუფილტრავი აბსოლუტურად ინფორმაცია დევს ვაი იმ მეგობარ და მეზობლებმა რომელმაც თავიანთი თავი დაიზიანეს და ახლა სხვა სასწავლიან კიდე თურმე როგორ დაიკლონ 16 კილო რაღაც ერთგვაროვანი კვების ხარჯზე რომელსაც მე რა მოყვება მათ რო წარმოდგენა არა აქვს ხო ანდა თუნდაც ის რომ ვაიმე დიდი სიამოვნებით ვიქნები დიეტაზე ჯანმრთელობა რო ხელს მიწყობდეს შედალოცვილო ჯანმრთელობა რო არ გიწყობს ხელს იმიტომ უნდა იყო დიეტაზე სწორ კვებაზე იმიტომ რომ შენმა არასწორმა კვებამ სწორედ ის შენი ჯანმრთელობა და შენი ორგანიზმი გამოიყვანა მწყობრიდან და ამიტომ როდესაც დიეტაზე იწყებთ საუბარს ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ გაითვალისწინეთ რომ ჩვენ აქ ვართ არსად არ წავსულვართ თქვენ ძალიან დიდი ყურადღებით გისმენთ და ჩვენ თქვენს განათლებაზე უკვე გარკვეული წარმოდგენა გვექნება რომ თქვენ წარმოდგენა არა გაქვთ ორგანიზმზე მასში მიმდინარე პროცესებზე ზოგადად დიეტაზე სწორკვებაზე და ძალიან დიდი ბოდიში იმ საქმეს ნუ მოკლავთ რა საქმის აღორძინებასაც ექიმები აღარ ვიცი დღე და ღამე სამწუხაროდ ქალბატონო ასმად მიიღო ეპიდემიის სახელი
Absolut. Da, s-a bolos jamsi, razoda bolos chiar și la anorexia, romelmat de angrija organismul metabolismi, dar când armoi bine trudeșteți, am să aici te bine patere băușebi, muzardebi, ești băușebi, romul bine pediatru la sacse cutnii, angerkidev, rambenet să xibatu, țin tu ide rambenet, țin dizajnis cumva guizăvsi, mi se atu islam, gamovaxtine tamis corecții. Da, tu iți am formulire baiet, rom, mirchevni ast, orat vikve bo vidre, viko dietase. Halco, diet, aristoric, eba, ide vertical, ketwit, eha, ce îndroievi, dagem, șuidobevit, da, gavag, zelept, am saubar, sratkma, da, tu, ki, ce îndroievi, saubar, ki, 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 ki,